გარგად. ოჯახში აღარ მყავს არა. სულ დამავიწყდა. ძნელი იყო ალბათ. რა? იქ. კი. რა იყო დათო? რაზე შეცხაფულხარ გერეცონ? აქ მინდა ისევ გავაგრძელო მუშაობა. დახასიათება კარგი მაქვს. დათო, შენ ხო იცი მე როგორ მიყვარხარ? და მგონია შენს პატივს მცემ მე. უნდა თუ პატივს შენ გამწირავ ბიჭო. რატო? კომიცი შემეგენი როგორები არიან? შეიძლება საჩივარი დამიწერონ. პატიმესებს სამსახურში. უფლება გაქვს ნაცი ხის მიღების. აი დახასიათ. რამშოვის საქმეს ეგ დახასიათება. ოდიში. გარჯიშვილის ბიჭო, მოიცა? აი ჩაი და სიგარეტისთვის. ჩემი ადგილი ზოგი სუპერ ასმარცი ასე ძიანზეცეს ზოგი სუპერ იმათან დაჯი არა არა აი ეგ დაჯი სულარი პარსავსეს ზოგი სუპერ ასმარცი ზოგი სუპერ ასრიფს ზოგი სუპერ ასოს Delia urano mi delia urano delia urano Sogi super absurd Sogi super absurd Ეს ჩიტებს და ვეულებ ჩემო ბატონო ეს შეერ სტუდენტებს და შეყვარებულებს ჩემო ბატონო ეს ბებიებს და ბაბუებს ჩემო ბატონო ეს ბავშვებს და ახალგაზრდებს ჩემო ბატონო ეს კიდევ კაიკაცებს ჩემო ბატონო ამერცია ხილას რა ბიჭებო ო კაი კაი რა კარგით რა ბიჭებო რა აუ ხო რა ბიჭო ეს რა მას რა გაუნდა Oh, my God.
ნაცნარი. რომელსაც ტვინი შერყევა აქვს და ყბა მოტეხე. ჩვენებაში თქვეს, რომ თავს იცავდი. ნეკნისაც ჩაუტეხე, ვიზე შეჯდა. კასტედი ქონდა, თორე ისე რას დამაკლებდა. ის კაცი ციძახის მე მიცავდაო. მაგრამ რა ქნა? მაინც ვერ ვშველი. დათო, ნასამართლები ხარ. ორი წლით თავისუფლების აღკვეთა. რა ქნა? ამაზე ნაკლებს ვერ ვიზამ. ჩაიკეთე ხაბა ბიჭო.